Salam, Shudobisa, Telecompania Borjomis, Pirdapir, Tershia, Tris, Chronica, Halam Bibs, Maya, Mamma Starash, Willy Gagat Snopt, Trevandel Gamo Shubashit Queen Ahout. Ragas are top Sashua Lebepsit Hoven, Ahal Gazar Debi Borjomshi. Borjomshi Genderul Maglubma Mushaoba Daito. Borjomsa da Tbilisi mokluli politsielebis ojakhebs shinagan sakmeta saministro bineb sheudzens. Samsakhurebrevi movaleobis shesrulebis dros an omshi daghupuli politsielebis ojakhebi ki erjeradat 100000 lars, kholo qoveltvyuri kompensatsiis sakhit 1000 lars miigeben. Mtavrobis initsiativa ministrta kabinetis khdomaze damtkitsda. Mtavrobis sakanomdeblo initsiativa dasamtkitseblat parlamentshi gadaigzavna. Es aris zalem mishlovani, me shegakhsenet kidev ertkhel rom მთავრობაში ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ჩვენ ესე იგი ჯარისკაცებისთვის დავაწესეთ ყოველთვიური დახმარება გასულწელს იყო 500 ლარიან დახმარება წელს უკვე 1000 ლარიან დახმარება ეძლევათ მათ ოჯახებს და დღევანდელი გადაწყვეტილებით ჩვენ ოფიციალურად თქვი შევიდეთ პარლამენტს მიმართავთ რომ განვიხილოთ ეს საკითხი და დავამტკიცოთ იმისაც რომ სამსახური მოვალეობის დროს ასე ომში დაღუპულ პოლიციელების ოჯახებს დაენიშნოთ 1000 ლარიანი დახმარება. ყოველთვიური დახმარება 1000 ლარის ოდენობით. Შეცვალე ძველი პირადობა ახლით ასე ქვია აქციას, რომელიც ქვეყნის მასშტაბით დღეიდან დაიწყო და 20 ივნისის ჩათვლით გაგრძელდება. საქართველოს მოქალაქეები, რომლებსაც 16 წელი უკვე შეუსრულდათ და არ ქონიათ ელექტრონული პირადობის მოწმობა, ID ბარათებს უფასოდ მიიღებენ. ბორჯომის სამოქალაქო რეესტრში მსურველთა აქტიურობა უკვე შეინიშნება. იუსტიციის სამინისტრომ აღნიშნული აქცია საარჩევნო სიების სრულყოფისთვის დაიწყო. თუ მოქალაქეს დაჭირდება დაჭკარება, ის თვითონ გადაიხდის იმ დაჭკარების ფას. Თუ დაკარგული აქვს და აქვს ძველი პირადობის მოწმობა, რა თქმა უნდა, აქციაში მოხვდებიან და შეუძლიათ უფასო მომსახურება მიიღონ. აქცია მოქმედებს თუ არა იმასაც, აი ვისაც საზღვარგარეთის პასპორტი აქვს. საზღვარგარეთის პასპორტი კი, ეს არაფერშუაში არ არის, კი, კი. კი, ნებისმიერ ვისაც არ აქვს ელექტრონული პირადობის მოწმობა და აქვს ძველი პირადობის მოწმობა, შეუძლიათ უფასოდ მიიღონ ელექტრონული პირადობის მოწმობები. Arasamtavrobo organizatsia Samtskh Javakhetis Media Tsentri Eronul Demokratiuli Institutis mghardaqerits akhal proekts ertat genderuli tanastorobistvis akhortsieleps. Proektis farglebshi Samtskh Javakhetis da Kvemo Kartlis regionshi 4 akhalgazrduli genderuli klubi sheikna. Borjomis genderuli klubis tsevrebs treningi liderobasa da gundur mushaobashi chaudardat. Projektis ertat genderuli tanastorobisatvis parglebshi Borjomis genderuli klubis tsevrebs treningi liderobasa da gundur mushaobashi chautardat. Proekts arasamtavrobo organizatsia Samtskhe Javakhetis Media Tsentri Eronul Demokratiuli Institutis mkhardaqerit akhortsielebs. Proektis mizani Samtskhe Javakhetsa da Kvemo Kartlis regionshi genderuli tanastorobis sakitkhze tsnobierebis amagleba da kalta uplebebis advokatireba. დღეს ჩატარდა პირველი შეხვედრა ბორჯომის ახალგაზრდულ გენდერულ კლუბებთან. ჰქონდა პირველი ტრენინგი ლიდერობასა და გუნდურ მუშაობაში. ვთვლი რომ საკმაოდ ძლიერი ბავშვები არიან და საკმაოდ საინტერესო ტრენინგი გამოვიდა. Პროექტი ერთად გენდერული თანასწორობისათვის სამი ძირითადი კომპონენტისგან შედგება. ესენია ახალგაზრდული გენდერული კლუბები, საკრებულოს წევრქალებთან თანამშრომლობა და მედია კამპანიები. პროექტის ფარგლებში სამი სხვადასხვა ეთნიკური ჯგუფის, ქართველი, სომეხი და აზერბაიჯანელი ახალგაზრდებისგან ბორჯომში, ახალციხეში, ნინოწმინდასა და მარნეულში 4 გენდერული კლუბი შეიქმნა. ახალგაზრდული გენდერული კლუბის წევრებისათვის დაგეგმილია ტრენინგები, რის შემდეგაც ისინი ერთი წლის განმავლობაში გენდერულ საკითხებზე აქტიურად იმუშაობენ. ჩემთვის ძალიან სასიხარულოა, რომ ამ პროექტის ერთ-ერთი მონაწილე ვარ. ძალიან საინტერესო პროექტია ჩემი აზრით, რამოდენიმე ახალი მეგობარი შევიძინე და დღევანდელი ტრენინგიც ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ არ იყო როგორც ტრადიციული რაღაც მოსაწყენი ტრენინგივით, ძალიან ბევრი რაღაც სახალისო სავარჯიშოები გავაკეთე და ვფიქრობ ეს უფრო საინტერესო და ბევრად უმჯობესია ჩვენთვის. ძალიან საინტერესო ტრენინგი იყო, ველოდებოდი ძალიან ბევრს და ჩემი მეტები გამართლა და კიდევ ველოდები რომ მომავალშიც გავაგრძელებ ურთიერთობას და ალბათ კიდევ უფრო მეც ცოდნას მივიღებ და გავიღებ ამ საკითხთან დაკავშირებით.
ბორჯომი აქტიური მხოლოდ ზაფხულში რამდენიმე თვით არის. ზაფხულს უკავშირდება ის გასართობის საშუალებები, რომლითაც სარგებლობა ახალგაზრდებს მთელი წლის განმავლობაში არ შეუძლიათ. როგორ ერთობიან ახალგაზრდები და რა გასართობის საშუალებებია ქალაქში, ამის გასარკვევად ადგილობრივებს მიმართეთ. ძირითადად პარკში დავდივართ ხოლმე, ესე რომ ვთქვათ, მაგრამ არის ბევრი გასართობები, არ არის რა თქმა უნდა, მაგრამ არის რაღაც ისეთ გასართობები, რითიც ახალგაზრდა ადამიანი შეიძლება რომ გაერთოს. და ვერთობით ზაფხულში უფრო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი დამსვენებლებია და პარკში ვერთობით გავდივართ. ისე ბევრი სპექტაკლი სტარდება, თოჯინების თეატრი, ასევე ძალიან ბევრი გასართობი კონცერტია და ისეთი ღონისძიებებია, რითაც ახარებს ბავშვებს და ძირითადად მაგით ვერთობით. ზამთარშიც რომ ისევე ისე იყოს, იმიტომ რომ ზამთარში არ ტარდება ხოლმე არც ბევრი კონცერტი, არც ღონისძიება, ხო კინოც არ არის და სიახლეს უფრო მაგას შევიტანი და უფრო კინო იყოს. უფრო კარგი იქნება, რომ იყოს ისეთი ადგილები, პატარები უფრო კარგად რომ ერთობოდნენ აქ. მაგალითად რამე დარბაზი ისეთი გამოყოფილი პატარებისათვის. და ეხლა ჩვენთვის ცოტა მოზრდილებისთვის არის ისეთი ადგილები, სადაც თავისუფლად შეიძლება გართობა. აი კინოში წავიდოდი კიდე დიდი სამონებით. მაგრამ არ არის აქ იმის საშუალება ალბათ. რეალურად ბორჯომში არ არის გასართობი და ბავშვები ვთქვით, რომ ამით გავერთოთ. მაგრამ არ არის გასართობი. რო იყოს მაგათ ამი კაფე, სადაც ახალგაზრდები შეიკრიბებიან და ვილაპარაკებიან თავიანთ სასრულ თემებზე. ძალიან კარგი იქნება თუ იქნება გასართობი ცენტრები, რავი კლუბები, თუნდაც კინოები, კინოფილმი, თეატრი. ძალიან ნაკლებად არის სამწუხაროდ დღესდღეობით ბორჯომში მსგავსი დაწესებულებები. ჩვენ ახალგაზრდები თითქმის ბორჯომში ვერ ვერთობით, ძალიან უკმაყოფილო ვარ მე პირადად და მახსოვრული რომ მაგრამ გაიხსნას კინოთეატრი. გამოშვების ბოლოს კი ვნახოთ ხვალინდელი ამინდის პროგნოზი. ხვალ 21 აპრილს ბორჯომში წვიმაა მოსალოდნელი. ჰაერის მინიმალური ტემპერატურა 4, მაქსიმალური კი 9 გრადუსი დაფიქსირდება. დილიდან წვიმიანი ამინდი იქნება. 10 საათზე მაქსიმალური სითბო 7 გრადუსი. 8 გრადუსი დაფიქსირდება 13 საათზე. 9 გრადუსამდე მოიმატებს სითბო 16 საათზე. ნალექი შეწყდება 19 საათიდან ტემპერატურა 8 გრადუსი. 5 გრადუსი იქნება 22 საათზე. წვიმა მოსალოდნელი მომდევნო დღეებშიც. იწვიმებს 22 აპრილს მაქსიმალური ტემპერატურა 6 გრადუსი. იწვიმებს და 10 გრადუსამდე მოიმატებს სითბო 23 აპრილს. ცირე ნალექი იქნება 24 აპრილს ტემპერატურა 9 გრადუსი. წვიმა შეწყდება 25 აპრილს სითბო 11 გრადუსი. 16 გრადუსი დაფიქსირდება 26 აპრილს. ასეთი იყო ახალი ამბები დღეისათვის. სიუჟეტების ნახვა შეგიძლიათ ტელეკომპანია ბორჯომის ვებ გვერდსა და ფეისბუქის გვერდზე. მე გემშვიდობებით, გმადლობთ ყურადღებისთვის, ნახვამდის.